გიზიარებთ ძალიან გემრიელი მაკარონის სალათის რეცეპტს. გარეცხილი და დაჭრილი სოკო დავდგათ ცეცხლზე, გადავუღვაროთ გამოყოფილი სოკოს წვენი და მოვშუშოთ ზეთში. მე გამოვიყენებ სლობოდას უგემრიელეს ზეთს. პარალელურად მოვხარშოთ უმაღლესი ხარისხის მაკარონი. სლობოდას უგემრიელეს არაჟნის მაიონეზს დავუმატოთ გახეხილი ნიორი, შავი პილპილი, წვრილად დაჭრილი ცერეცო ან კამა და კარგად მოვურიოთ. გაგრილებულ მოხარშულ მაკარონს დავუმატოთ მოშუშული სოკო, დაკონსერვებული სიმინდი, წითელი ტკბილი წიწაკა და შეზავებული მაიონეზი. კარგად მოვურიოთ და გემრიელად მივირთვათ.